გამარჯობა, ჩემო კარგებო, მოგესალმებით. ოჰოჰოჰოჰო, როგორ საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს. მოდი გაგეცნობით, მე ვარ ინგა ბლესი, ფსიქოლოგი, კოუჩი, RPT თერაპევტი, IBL აკადემიის დამფუძნებელი, ეზოთერიკოსი, ენერგოტრენერი და ზოგადად ინტერესიანი ადამიანი, რომელიც ბევრ სხვადასხვა სფეროში არის გამორკვეული. და რა თქმა უნდა, ისევე როგორც ნებისმიერი ადამიანისათვის, ჩემთვისაც აი ეს ბედნიერება, ქალური ბედნიერება, ეს თემა ყოველთვის იყო საინტერესო, ყოველთვის იყო აქტუალური და იცით რა, გეტყვით, რომ ძალიან იშვიათად, მე ყოველ შემთხვევაში არ შემხვედრია ასეთი ადამიანები არც ჩემს ნაცნობთა შორის, უბრალოდ ნაცნობთა შორის და მით უმეტეს არც იმ მრავალრიცხოვან ადამიანებს შორის, ვისთვისაც გამიწევია კონსულტაცია, რომლებიც სხვადასხვა პროგრამებში ჩართულან და ასე შემდეგ, ხო? არავინ არ ყოფილა ისეთი, რომ აი, ოკეი, მე ყველაფერი კარგად მაქვს, ტოტალურად ბედნიერი ვარ. და იმას გეტყვით, რომ ასეთ ადამიანებს, თუ კი ისინი არსებობენ, არ ჭირდებათ ფსიქოლოგები და შესაბამისად ისინი არ მოდიან ფსიქოლოგებთან, ალბათ ამიტომაც, ხო? არ მოსულან და არ ვიცნობ, თუმცაღა იმედი მაქვს, რომ სადღაც არსებობენ. ერთის მხრივ. მეორეს მხრივ გეტყვით, რომ ბედნიერება არის, სხვადასხვა განმარტებები არის ბედნიერების. ყველაზე კარგად ერთ-ერთი მახსოვს, ჩემმა ერთ-ერთმა მასწავლებელმა, ფსიქოლოგიის პროფესორმა გაგვიჟღერა ლექციაზე, ხო, რომ ბედნიერება არის საკუთარი მოთხოვნადობის განცდა ცხოვრების ყველა სფეროში. როდესაც მოთხოვნადი ხარ, მაგალითად, პირველ რიგში როგორც ქალი, როგორც არ ვიცი, შეყვარებულია თუ ცოლია თუ ერთის ყვით, როგორც საყვარელი ქალი. მოთხოვნადი ხარ როგორც დედა და ოჯახის წევრი, ხო? მოთხოვნადი ხარ როგორც აი შვილი ხარ, ხო? სანათესაოს ნაწილი ხარ და იქაც მოთხოვნადი ხარ. რას ნიშნავს მოთხოვნადი? რომ ადამიანები გაფასებენ ადამიანებს უნდათ შენთან ურთიერთქმედება. მოთხოვნადი ხარ როგორც პროფესიონალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, აი რა სფეროში არის ადამიანისათვის მნიშვნელოვანი, რომ ის იყოს მოთხოვნადი, ეს კიდევ მეორე საკითხია. კიდევ ერთი წახნაგი ამ მრავალმხრივი ბრილიანტისა, რომელსაც ეწოდება ქალური ბედნიერება, ჩემი აზრით მდგომარეობს იმაში, რომ აი ბედნიერება, აი ხშირად გგონია ხოლმე, რომ აი არ მყავს თქვათ მეუღლე, ხო, ან საყვარელი ადამიანი გვერდით და ამიტომ არ ვარ სულ მთლად ბედნიერი და აი თუ კი მეყოლება ეს ადამიანი გვერდით, ხო, არ ვიცი, გავთხოვდები თუ რა, რასაც ვიზამ, ხო, აი მაშინ ვიქნები ბედნიერი. მე ოკეი, ეს მოხდა ვთქვათ და ხვდები, რომ ო, არა, სულ კი კარგია რომ არის, მაგრამ სრულ ბედნიერებას კიდევ მაგალითად შვილები აკლია და მოდი აბა ახლა შვილები და ოკეი, მოხდა ესეც და კი ბატონო, ეს გაბედნიერებს, გახარებს, ხშირად გახარება, სიხარული როგორც ემოცია და ბედნიერება როგორც გრძნობა და შეგრძნება ერთმანეთში გვერევა ხოლმე და გვინდა რომ აი სულ მუდმივად რაღაც აი სიხარულის მდგომარეობაში ვიყოთ და ამ შემთხვევაში ვიქნებით ბედნიერნი, ხო? აი, არ ვიცი, მანქანა მაჩუქეს და რა ბედნიერი ვარ. ბედნიერი, ოკეი, შეიძლება ვუწოდოთ ასე, მაგრამ სინამდვილეში სიხარული არის ეს და ხშირად ადამიანებს ერთიმეორეში ერევათ სიხარული და ბედნიერება. ოკეი, მე ესე იგი აღმოჩნდება, რომ კი ბატონო, შვილები ყავს, მაგრამ თლად სრულად ბედნიერი არ არის, იმიტომ რომ აკლია, თქვათ, სახლკარი, ხო?
okay, მე მოხდა თქვა ამ სახლ ყველაზე საუკეთესო ვარიანტს ვაჟღერებ, ხო? სახლკარი შეძენა, მე აღმოჩნდება რომ მანქანა გაკლია, მე აღმოჩნდება რომ პროფესიული თვით რეალიზება გაკლია და სულ მუდმივად რაღაც გაკლია ამ ბედნიერებისათვის. თითქოს ასეთი განცდა და შეგრძნება, ხო? მეორეს მხრივ გრძნობა და ემოცია ვახსენე წეღან. ესე იგი, ემოცია ითვლება, რომ ხშირად ერთმანეთში გვერევა. და ალბათ თუ კი ადამიანი არ ხარ რაღაცა ემოციების შესწავლით და ფსიქოლოგიით დაკავებული, შეიძლება ვერც დაასახელო რა არის გრძნობა და რა არის ემოცია, ხო? ნუ ასეთი განმარტება არსებობს, რომ ემოცია არის მოკლევადიანი. ხო, მოკლევადიანი. აი, ოკეი, გაჩნდა, ხო? აი, არ ვიცი. ადამიანს, ну, უბრალო რაღაც თქვა, შეიძლება რაღაც თავისთვის მნიშვნელოვანი, ხო? და გიხარია, რა თქმა უნდა, ეს და ეს არის ემოცია, მოკლევადიანი. Ну, ინტენსიური, ძალიან ინტენსიური ემოცია, ძლიერი დადებითიც და ძლიერი უარყოფითი ემოციაც, ხო? დიდხანს არ გრძელდება. ნაკრება, მე ფონური ემოცია, თუნდაც იმ სიხარულისა, ხო? Ну, კარგი, რამდენი ხანი გიყიდეს, მანქანა რამდენი ხანი გიხარია? გიყიდეს ან იყიდე. რავი, ერთი დღე, ორი დღე, ერთი კვირა და მე ეს ხდება ჩვეულებრივ მოხმარების ნივთი, ხო? ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი და რაღაცა განსაკუთრებულ სიხარულს ამ შენს მანქანაში რომ ჯდები სიტყვაზე, თქვა 5 წლის მერე, კი არა და ერთი თვის მერეც არაფერ განსაკუთრებულ სიხარულს ამასთან დაკავშირებით არ განიცდი, თუ ასე არ არის და ნუ არ ვიცი, მე ჩემი გამოცდილება ეს არის და რასაც უყურებ სხვა ადამიანებს, თუ თქვენი გამოცდილება სხვანაირია, გთხოვთ რომ გამიზიაროთ და ესეც საინტერესო იქნება. ანუ უყურეთ ხო ემოცია, ხო გრძნობა არის ის, რაც დიდხანს გრძელდება, რაც არის განგრძნობილი დროში და მაგალითად იგივე სიყვარული, ჩვენ ვიცით რომ სიყვარული ემოცია კი არ არის, გრძნობა და დიახის გრძელდება არა ერთი და ორი დღე, ხო, არამედ გარკვეული პერიოდი, ხვისთვის რამოდენიმე თვისთვის, რამოდენიმე წელივისთვის, მთელი ცხოვრება, ეს კიდევ დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის, მაგრამ ანუ ძალიან ესეთი დროში განგრძნობილი, ხო, არის ის, რასაც ვუწოდებთ გრძნობებს ჩვენ. თუმცა ისევ ვიტყვი, რომ ძალიან ახლო-ახლო მცნებებია და მათი გარჩევა ცოტა ძნელი არის ხოლმე. და უყურეთ, გამოდის რომ თითქოს რაღაცა გარე მოვლენებზე არის დამოკიდებული ჩვენი ბედნიერება, ხო? ესე იგი მეწყვილე მყავს, ბედნიერი ვარ, არ მყავს, უბედური ვარ, მანქანა მყავს, ბედნიერი ვარ, არ მყავს, უბედური ვარ, სახლი მყავს, ხო? და ერთი მხრივ, ასე გგონია ხოლმე ყოველ შემთხვევაში. და ვცდილობთ, რომ ეს გარე რაღაცები მოვიპოვოთ, მეწყვილეების, მანქანების, ქმრების, შვილების, ანუ რაღაცა გარე, ის რაც შენში არ არის, ამას გულისხმობ, ხო? და როდესაც შეიძლება ადამიანმა საკმაოდ დიდი ძალისხმევა, დიდი სამუშაო, დიდი შრომა ჩადოს ამ რაღაცის მოპოვებაში, არის რომ ისე თავისთავად გეძლევა, ხო, ძალიან იოლად. თქვათ, არის ადამიანები, რომელსაც აი უნდა რომ კონდეს სახლი და არ ვიცი, რამდენი უნდა იშრომოს, რამდენი უნდა იჩალიჩოს, იქ რაღაცა იპოთეკა აიღოს, მერე წლები ეს იპოთეკა იხადოს და ორმაგი ფასი გადაიხადოს, რა ოღონდ კონდეს ეს სახლი, ხო? არის ადამიანები, ვისაც ოკეი, დაიბადა შეძლებულ ოჯახში და ერთი კი არა, 10 სახლი აქვს და რომელშიც უნდა იმაში ცხოვრობს და რომელშიც უნდა იმას გააქირავებს ან გაყიდის, ხო? თავისთავად მიეცა ეს. შესაბამისად ჩვენ გვგონია რომ ამ გარე რაღაცეებში არის ბედნიერება, მაგრამ როდესაც ამ გარე რაღაცებს ვაღწევთ,
კი გვიხარია, კი კმაყოფილი, მადლიერი ხარ, არ ვიცი, ღმერთის, სამყაროსის, საკუთარი თავის თუ იმ ადამიანების, ვინც ამის მოპოვებაში დაგეხმარნენ ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ ხვდები, რომ სუმთლად ეს არ ყოფილა ბედნიერება. რა თქმა უნდა, კარგია, როდესაც ეს გარე რაღაცები გაქვს და ყავს, მაგრამ თლად ასეც არ არის. თლად ეს არ არის ბედნიერების მომტანი. და გაიხსენეთ, დარწმუნებული ვარ, რომ ყოველი თქვენთაგანი იცნობს ადამიანს, რომელსაც ყველა ეს ატრიბუტი აქვს, ხო? საკმაოდ კარგი. მე არ ვსაუბრობ იმაზე, როდესაც ქმარი ყავს ადამიანს, რომელიც მას ამცირებს, ფეხქვეშთელავს და ასე შემდეგ, ხო? და რა თქმა უნდა, ასეთ მეწყვილეობაზე, მეუღლეობაზე და დაოჯახებაზე არაა საუბარი. ნორმალური კარგი, ხო, პატივისცემით, სიყვარულით, აი რაც ითვლება ჩვენს საზოგადოებაში, რომ კარგი ქმარია. თქვათ, ასეთი ქმარი ყავს, ნორმალური კარგი შვილები ყავს, ნორმალური კარგი საცხოვრებელი ყავს, ნორმალური კარგი სამუშაო აქვს და პროფესია აქვს, ხო? მაგრამ აი რაღაცა რომ ტოტალურ ბედნიერებას განიცდიდეს და სულ ექსტაზში იყოს ადამიანი, ხო? ხშირ შემთხვევაში ასე არ არის. აბა დაფიქრდით, გაიხსენეთ ასეთი პიროვნებები, ან იქნებ თქვენ ხართ ასეთი პიროვნება. რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ უმადურია ეს ადამიანი? თუ რაშია საქმე? სინამდვილეში ჩემო ძერფასებო, ჩვენ გვაქვს მოთხოვნილებები. Ну, მოთხოვნილებები ბევრი გვაქვს, მაგრამ აბსოლუტურად ყველა მოთხოვნილება, რაც არ უნდა დავასახელოთ, ხო? იქნება ეს, არ ვიცი, კარიერული სვლა თუ ფინანსური კეთილდღეობა და სიმდიდრე, იქნება ეს რაღაც ურთიერთობები, დაოჯახება თუ დაწყვილება თუ ასე შემდეგ, ხო? აბსოლუტურად ყველა მოთხოვნილება ემსახურება ძირითადი რამოდენიმე, ერთი ხელის თითებზე შეგვიძლია ჩამოთვალოთ ეს ძირითადი, ეგრეთ წოდებული უპირობო მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას. ხო? და ეს უპირობო მოთხოვნილებები არის თავისუფლება, რომ გრძნობდე თავს, რომ თავისუფალი ხარ. ეს უპირობო მოთხოვნილება არის უსაფრთხოება, რომ უსაფრთხო იყო. სხვათა შორის, შეგიძლია ინტერნეტში მოიძიოთ მასლოუს პირამიდა, მოთხოვნილებათა პირამიდა და ნახავთ, რომ იქ პირველი საბაზისო მოთხოვნილება არის უსაფრთხოების მოთხოვნილება, რომ უსაფრთხოდ გრძნობდე თავს, ხო? განვავრცობ მოდი ამას. ესე იგი, თავისუფლება, უსაფრთხოება, სიყვარული, ხო? სიყვარული, რომ გიყვარდეს და უყვარდე, ხო? და არა მხოლოდ ერთ ადამიანს, არამედ ზოგადად. ეს არის სიამოვნება, სიამოვნების მიღება და ეს არის ბედნიერება. და პრინციპში ბედნიერება ამ დანარჩენი საგან შედგება, შეიძლება რომ ითქვას, ხო? და აბსოლუტურად ყველა მიზანი და ყველა მოთხოვნილება, რაც უნდა დავასახელოთ, ხო? ემსახურება ამას. თქვა, ერთ ადამიანს უნდა მანქანის ყიდვა და რომ ჩავუღრმავდეთ, რომ აი რისთვის გინდა, საბოლოოდ რისთვის გინდა, შეიძლება მან დაასახელოს, რომ უსაფრთხოებისთვის უნდა, ხო? მეორე ადამიანს უნდა მანქანა და რისთვის უნდა? თურმე თავისუფლებისთვის უნდა, იმიტომ რომ ნუ გარკვეულ გადაადგილების თავისუფლებას იძლევა მანქანა. მესამეს რომ დაასახელებინო, გამოიკვლიო, იტყვის რომ უნდა სიამოვნებისთვის, იმიტომ რომ მისთვის მანქანის ტარება და კარგი მანქანით სეირნობა არის სიამოვნება, ხო? და რაც არ უნდა გვინდოდეს, ყველაფერი საბოლოო ჯამში ამას ემსახურება. და თქვენ წარმოიდგინეთ,
ის ჩვენი მინდები, ის ჩვენი სურვილები, ის ჩვენი მიზნები, რაცაც ვისახავთ, რაც გვინდა, რაც გგონია, რომ ჩვენი ქალური ბედნიერების შემადგენელი ნაწილია, ხო? ეს ყველაფერი ემსახურება აი ამ ხუთი ძირითადი უპირობო მოთხოვნილების დაკმაყოფილებას, ხო? და ჰოისაოცრება. თუ კი ადამიანს ამა თუ იმ მიზეზის გამო აი ამ მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას, რეალურად რესურსები არის, ხო, ეს მოთხოვნილება, რომ გქონდეს შინაგანად ეს რესურსი. უყურეთ, მინდა რომ დაუფიქრდეთ ამ სიტყვებს. ესე იგი, მაქვს მოთხოვნილება ნიშნავს იმას, რომ ესე იგი არ მაქვს ეს დაკმაყოფილებული. აბა დაფიქრდით, როგორი ღრმა აზრია და მინდა რომ ჩაგაფიქროთ ამაზე. ხო? უყურეთ, თუ კი მაგალითად მე მინდა პომიდორი. ხო? ესეთი უბრალო მაგალითი რომ გასაგები იყოს. მე მინდა პომიდორი. და ვაი მე როგორ მინდა პომიდორი. ვაი მე პომიდორი მომიტანეთ რა, პომიდორი მაჩუქეთ რა, პომიდორი მიყიდეთ რა. გარბი ვარ მაღაზიაში რომ პომიდორი ვიყიდო რა და ანუ ამას რატომ აკეთებ? იმიტომ რომ არ გაქვს პომიდორი, ხო? და ეხლა შენ წარმოიდგინე, რომ თელი შენი მაცივარი გატენილია პომიდრით. ასევე, არ ვიცი, სარდაფში გიწვია ტონა, ვთქვათ, მაცივარ სარდაფი გაქვს და ტონობით პომიდორი გიწვია და ბაღშიც გეზრდება პომიდორი. თავში აზრად მოგივა, რომ პომიდრის მოპოვებაზე იფიქრო? არა. ანუ რის თქმა მინდა ამ მაგალითით იცით, რომ როდესაც ჩვენ აი ამ სხვადასხვა მიზნების მიღწევით ვცდილობთ ჩვენი საბოლო მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას, ხო? როგორ გამოიკვლიოთ თუ რა არის თქვენი საბოლო მოთხოვნილება, გასწავლეთ, ხო? თქვათ, მე მინდა რომ, არ ვიცი, ყავდეს თქვათ შვილი, ხო? და ეს რას მოგცემს? ბევრჯერ, ბევრჯერ დაუსვით საკუთარ კითხვას. აი, მე მინდა რომ ყავდეს შვილი, ვთქვათ, ხო? ან მინდა რომ მქონდეს სახლი, ან მინდა რომ მქონდეს ყოველთვიური შემოსავალი 100,000 დოლარი სიტყვაზე, ხო? აი, რაც არ უნდა გინდოდეთ, რაც არ უნდა იყოს თქვენი სურვილი ან თქვენი მიზანი, ხო? თქვენი ოცნება. უყურეთ, ოცნებასა და მიზანს შორის განსხვავება რა არის? ოცნება არის ის, რომ უბრალოდ ფიქრობ, რა კარგი იქნებოდა რომ გქონდეს, მაგრამ ვერც კი წარმოგიდგენია რომ შეიძლება ხელი გაანძრიო და ამას მიეღწიო და ეს დაიმკვიდრო, ხოლო მიზანი არის, როდესაც უკვე ოცნება აი გარდა იქმნა მიზნად, ხო, ანუ სამიზნე მდგომარეობად და გადაწყვიტე ამის მოპოვება, მიღწევა და შესაბამისად უკვე ფიქრობ ნაბიჯებზე, რომ როგორ, ხო? რა თქმა უნდა, ჯერ ნებისმიერი რაღაც რაც გვინდა ხოლმე, ჯერ არის ოცნება და მერე ის ან გარდაიქმნება მიზნად, ან არ გარდაიქმნება. მაგრამ, ნუ, ამაზე დღეს არ ვსაუბრობთ. უფრო ზოგადი და ასეთი ფილოსოფიური საუბარი გვაქვს დღეს. ესე იგი, აიღეთ ნებისმიერი თქვენი სურვილი, ოცნება, მიზანი და ბევრჯერ დაუსვით კითხვა, ეს რას მომცემს, ეს რისთვის მინდა? აი მაგალითად, მინდა რომ მქონდეს შემოსავალი 100,000 დოლარი. ეს რას მოგცემს? ხო? დაუსვამ საკუთარ თავს კითხვას. ეს მომცემს ძალიან დიდ თავისუფლებას. აი 100,000 დოლარით, არ ვიცი, აი რაც მომინდება, იმას გავაკეთებ. მინდა, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ახლა ასე ვხედავ, ხო? და ჩემი რეალური პასუხებია, რომ ფაქტობრივად მე უკვე დავასახელე უპირობო მოთხოვნილება თავიდან ვერ ძალიან დიდ თავისუფლებას მომცემს, ხო? მაგრამ
განვავრცობთ, რომ არ ვიცი, მინდა მანქანას ვიყიდი, მინდა სახლს ვიყიდი, მინდა გავყიდი, მინდა ზიმბაბვეში ვიცხოვრებ, მინდა ნიუ-იორკში მანჰეტენზე ვიცხოვრებ, მინდა ავსტრალიაში ვიცხოვრებ, ძალიან ბევრს ვიმოგზაურებ, ნებისმიერი ნივთი და ნებისმიერი ფუფუნების საგანი ხელმისაწვდომი იქნება ჩემთვის და ეს რას მოგცემს? მე ისევ დაუსვიკითხვა, ხო? რომ უპასუხებ ერთხელ რომ გაჩერდები და ეს რას მოგცემს? ეს რას მომცემს და ძალიან დიდ სიამოვნებას, ძალიან დიდ თავისუფლების განცდას. და უყურეთ სიამოვნება, თავისუფლება, მივედით უპირობო მოთხოვნილებამდე. არ ვიცი, შემეძლო მე თქვა რომ ეს მომცემს საშუალებას რომ ძალიან ძალიან ლამაზად ჩავიცვა რაღაც სუპერ პუპერ ბრენდები და ასე შემდეგ და ეს რას მოგცემს? სიამოვნებას. თქვა, შემეძლო მეთქვა, რომ თავის მოვლის პროცედურები და ახალგაზრდობა და ასე შემდეგ. და ეს რას მოგცემს? ეს მოგცემს სიამოვნებას. თქვა, საკუთარი თავის სიყვარულს იტყო და ადამიანი, ხო? და ოპა, მივედით იქამდე, რომ თუ კი აი ეს მიზანი დავისახე, ან ეს სურვილი და ოცნება მაქვს და აი ესეთნაირად გამოიკვლი ეს რას მოგცემს, ეს რისთვის გინდა, ხო? და საბოლოო ჯამში მივედი თავისუფლებამდე და სიამოვნებამდე. Ну, შეიძლება პირველივე კითხვაზე ამოტივტივდეს ეს პასუხი, ხო? შეიძლება დაჭirdეს გამოკვლევა და რამოდენიმეჯერ დაუსვა საკუთარ თავს კითხვა, რომ ეს რას მომცემს, ეს რისთვის მინდა და საბოლოო ჯამში მაინც მიხვიდი აქამდე და უყურეთ ეს იმას ნიშნავს, რომ შინაგანად არ გაქვს აი ამ თავისუფლებისა და სიამოვნების შეგრძნება. და ამიტომ გაქვს მოთხოვნილება. მიხვდით? მოთხოვნილება. უყურეთ, პომიდრის სავსე რო იყო, პომიდრის მოთხოვნილება არ გექნება, ხო? ესე იგი სიამოვნებებითა და ამ თავისუფლების შეგრძნებით სავსე რომ იყო, არ გექნება ამის მოთხოვნილება. და უყურეთ, იმედია გასაგებად აღწერე და გასაგებად გიხსნით, ხო? და უყურეთ, საქმე რაშია, რომ ერთის მხრივ, კი ბატონო, ჩვენ ადამიანები ვართ და მატერიალურ სამყაროში ვცხოვრობთ, მატერიალურია ჩვენი დედამიწა და ჩვენ თვითონ მატერიალურები ვართ, ხო? ხორცისაგან შევდგებით. და ამ მატერიალურ სამყაროში გამოცდილება რისთვის მოვიდა ჩვენი სული ამ სამყაროში, ამ სხეულში, რისთვის ჩასახლდა, ხო? რომ მიიღოს ამ მატერიალურ სამყაროში ცხოვრების გამოცდილება. რაღაც რაღაცების მოპოვების, რაღაც რაღაცების გაშვების და ნუ გამოცდილება, ხო? მატერიალურ სამყაროში დედამიწაზე ცხოვრების გამოცდილება და თუ არაფერი აკეთე, არაფერი და კეთება, უყურე რა, მოიცადე, აზრები გამირბის. თუ არაფერი აკეთე, და უკვე აპრიორი გექნა შენში, უკვე ჩადებულია, ხო? თავისუფლების შეგრძნებაც, თავისუფლების რესურსი. ეს ხუთი უპირობო მოთხოვნილება, რაც დავასახელე, რეალურად არის რესურსი, რომელიც არ გვაქვს და რომლის მოპოვებისაკენაც ვიღწვით აი ამ მიზნების მიღწევით, ხო? და წარმოიდგინე, რომ ეს ყველაფერი გაქვს. თავისუფლებაც, სიყვარულიც, სულსიამოვნება, ექსტაზში ხარ, ხო? და დაცული ხარ უსაფრთხოდ და სრული ბედნიერების შეგრძნება გაქვს და ფაქტობრივად ყველა აი ეს უპირობო მოთხოვნილება დაკმაყოფილებული გაქვს, მაშინ ხელს რიღასთვის განაცრებ. მაშინ რიღასთვის იმოქმედებ. თუ კი აი უკვე აი საოცარ მდგომარეობაში ხარ, მაშინ ალბათ ჩემი აზრით, მე ჯერ არ ყოფილვარ ამ მდგომარეობაში. არანაირი მოქმედების იმპულსი არ დაიბადება უბრალოდ. ზიხარ, განიცდი აი ამ სრულ ბედნიერებას და ჰარმონიას, მადლიერებას და სიამოვნებას და განჭვრეტ სამყაროს ტკბები,
კედელში ხედე ო მწვანია ტკბები გახედე მზეს ო გათენდა ტკბები და არაფრის კეთების იმპულსი არ იქნება ჩემი აზრით ყვა დაფიქრდით და მართლა ფერს არ გავაკეთებ და ვიჩდებით ესე ო ო გასხივოსნებულები ო ეს ჩემი მოსაზრება, ჩემი გამოცდილების, ჩემი ცოდნისგან გამომდინარე დასკვნებია. მე არ ვამბობ, რომ ეს არის ბოლო ინსტანციის ჭეშმარიტება და სრულად არ მაქვს მოუდინი, რომ ყველა უნდა დამეთანხმოს პირიქით. თუ არ მეთანხმებით და თუ მოიყვანთ ისეთ საინტერესო ხო? არა ეს რო არ გეთანხმები და გენერატი ხარ, ხო? არა, ეს არ არის. ხო? პირიქით, ანუ სულ სხვა მოსაზრებაზე რომ არის ადამიანი და აი ამ ორი დაპირისპირებული განსხვავებული მოსაზრებებზე საუბარს რა ჯობია, რა ჯობს, არაფერი. ჩემთვის. აა და სიამოვნებით განვიხილავ, ხო? მაგრამ აი ამ ერთ-ერთ თვალთა ხედვას გიზიარებთ დღეს. და შესაბამისად ჩვენ აპრიორი მოვდივართ და ვიბადებით უკვე აი ამ რესურსებზე, ან ყველაზე, ან ზოგიერთზე, ან ნაწილობრივ, ხო? წვდომა შეწყვეტილები, ხო? აბა დაფიქრდით. სიამოვნების მიღება, სიმტკობობა ცხოვრებით, ხო? ძალიან მაგარი რესურსია, სიყვარული, ძალიან მაგარი რესურსია, თავისუფლების შეგრძნება, ძალიან მაგარი რესურსია, უსაფრთხოდ ყოფნის შეგრძნება, ძალიან მაგარი რესურსია, ბედნიერება და ჰარმონია შინაგან, ძალიან მაგარი რესურსია. და რეალურად გვაქვს ამ რესურსებზე წვდომა შეზღუდული და მთელი ჩვენი ცხოვრება ემსახურება იმას, რომ აღვიდგინოთ ამ რესურსებზე წვდომა. მაგრამ ჩვენ ამ აღდგენას ვცდილობთ რაღაცა გარე მოვლენების, გარე არსებები იქნება თუ საგნები თუ რაღაც, ხო, ამის მეშვეობით, მაგრამ შინაგანად მაინც გვრჩება ეს დაუკმაყოფილებელი მოთხოვნილება, იმიტომ რომ გარედან კი ბატონო შეიძლება დაკმაყოფილდეს. თქვათ, გაქვს სიყვარულის მოთხოვნილება ძალიან ძლიერი, ხო, რომ აი რომ გიყვარდეს, რომ ვიღაცას უყვარდე და ჰოი, საოცრება გამოჩნდა, შეგიყვარა და მაგრად უყარხარ, ხო? მაგრამ და რაღაც პერიოდი ბედნიერი ხარ. მაგრამ უყურეთ რა ხდება. ჯერ ეს ერთი რომ ვისაც გიცხოვრიათ და ვისაც თანაცხოვრების გრძელვადიანი პერიოდი გაგიულიათ, იცით რომ ეს გრძნობა გარდაიქმნება, გრძნობა იცვლება, გრძნობა როგორც გაჩანა და რაღაცა მიზეზების გამო, ხო, ინტერესი, გრძნობა შენს ადმიან, შენი მისადმი შეიძლება იქვენად განელდეს და გაქრეს და მერე რა მეშველება, მერე რა, აი რა რა, ხო? და მერე რა გეშველა, მე პირადად დეპრესია და საშინელი მდგომარეობა მქონდა და ამან მიბიძგა ფსიქოლოგიის შესწავლაზე, მაგრამ ეს სხვა ისტორია. უყურეთ, მე არავითარ შემთხვევაში არ ვამბობ, რომ გარე რაღაცების დამკვიდრებაზე არ უნდა ვიმუშაოთ, ხო? გნებავს სიყვარულის, ხო, პოვნა და ოჯახება, გნებავს ის, რაც მიღებული და რაც, ну, ითვლება, რომ ადამიანს ჭირდება და ადამიანის ბედნიერებისათვის არის მნიშვნელოვანი, ხო? ფინანსებზე ზრუნვა, კარგ ნორმალურ ფინანსურ კეთილდღეობას და მატერიალურ მდგომარეობაზე ზრუნვა, პროფესიული განვითარება, საინტერესო საქმის კეთება, სასარგებლო საქმის კეთება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე არავითარ შემთხვევაში არ ვამბობ, რომ ეს არ უნდა გავაკეთოთ, ხო? და ჩვენს მიზნებს არ უნდა მივაღწიოთ, მაშინ
რანაირად მიიღებ გამოცდილებას თუ არაფერი არ აკეთე, არა და სული მოდის ამ დედამიწაზე გამოცდილების მისაღებად. თუ არაფერი აკეთე და ესე იმას მზის ამოსვლას და ჩასვლას შესცქირე მარტო და არა ბედნიერი ვარ, სხვა აფერი არ მინდაო და ბალახი ჭამე რაც გაიზდება, ნუ საზოგადოებაში თვათ ნორმალური ეს. შთაბეჭდილებას ვერ დატოვებ და ჩემი აზრით არც ერთ ჩვენთაგანს ეს არ აქვს მიზნად, ხო? არამედ სულ სხვა რაღაც. ისევ დაუბრუნდები მთავარ აზრს, რომ აუცილებლად უნდა ვაკეთოთ, დიახ, უნდა რა თუ გინდა, თორვის უნდა, ხო? ანუ მოქმედება, სურვილები, მიზნები, მათკენ სწრაფვა, მათი შესრულება, დამკვიდრება მიღწევისთვის მოქმედება, ზრუნვა კარგია. ეს არის ჩვენი ცხოვრება, ეს არის ჩვენი გამოცდილება. ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ, აი ის რაც ზემოთ ვთქვი, მხოლოდ რაღაცა გარეს მოპოვება და მიღწევა იმ შინაგან მოთხოვნილებას ვერ გვიკმაყოფილებს, იმიტომ რომ ეს მოთხოვნილება თავისუფლების შეგრძნება, თავისუფლების რესურსი, უსაფრთხოების შეგრძნება, უსაფრთხოების რესურსი, ის არ დევს მხოლოდ მატერიალურ სიბრტყეში, ხო? ეს ასევე არის ჩვენი შინაგანი არამატერიალური, ხო, არამედ უყურე უსაფრთხოების დაუკმაყოფილებელი მოთხოვნილება მაქვს, ესე იგი უსაფრთხოებისკენ ვისწრაფი, ესე იგი არ მაქვს შინაგანად უსაფრთხოების რესურსზე წვდომა, ხო? და ოკეი, ვიჩალიჩე, მილიარდები ვიშოვე, არ ვიცი, ყველაზე მაგარი დაბრონილი მანქანა მყავს, ყველაზე მაგარი ციხესიმაგრე მაქვს, ყველაზე მაგარი დაცვის პოლიცია ავიყვანე და ავტომატებით დგანან ხო და მიცავენ, მაგრამ შინაგანად თუ კი არ მაქვს დამუშავებული ეს საკითხი, მაინც არ ვიქნები უსაფრთხოდ და მაინც არ მექნება უსაფრთხოების შეგრძნება. მიხვდით ხო რას ვამბობ? კი ბატონო, მქონდა სიყვარულის მოთხოვნილება და ვიპოვე ის სიყვარული და აა ჩემო სიყვარულო და მასაც ვუყვარვარ, მაგრამ თუ კი შინაგანად არ მაქვს სიყვარულის რესურსზე წვდომა და მე თვითონ არ მიყვარს ჩემი თავი, ხო, ან ეჭვიანობა დამტანჯავს, ან კიდევ რაღაცა და მაინც არ იქნება ეს ბოლომდე დაკმაყოფილებული. ანუ უყურეთ, ჩვენ ვართ მატერიალური არსებები, ხო? ჩვენი ხორცის ხეული და მატერიალურ სამყაროში ვცხოვრობთ და ჩვენ გვაქვს სული, ღმერთის ნაწილი, ჩვენი სულიერი ღვთაებრივი ნაწილი და ასევე ჩვენში არსებული არამატერიალური პროცესები არის მნიშვნელოვანი და ნებისმიერი მიზნის მიღწევა, როგორც უკვე გითხარით, აი ამ უპირობო მოთხოვნილების დაკმაყოფილებას ემსახურება და თუ კი გნებავთ, რომ რეალურად ჭეშმარიტად არადროებით, აი რაღაცა ლატკა დაიდო, ხო, იქ შეყვარებულის თუ მისი დაბრონილი მანქანის თუ რაღაცა 10000 დოლარიანი პაჩკის შეკურის სახით ლატკა, ხო? არამედ დაიმკვიდრო ჭეშმარიტად ეს მდგომარეობა და გქონდეს ამ რესურსზე წვდომა, მაშინ კი ბატონო, მატერიალურ სამყაროში იმოქმედე და მიაღწე იმ მიზანს, რომელიც შენი აზრით ემსახურება ამ მოთხოვნილების დაკმაყოფილებას, მაგრამ მეორეს მხრივ ფსიქიკურ, სულიერ, აი ამ არამატერიალურ მუშაობასაც მიაღწია, ესა მიაქცია მდგომარეობა იმისთვის რომ აი ამ რესურსზე წვდომა გაგეხსნას, ჭეშმარიტად გაგეხსნას და არა დროებითად ლატკის სახით რაღაცამ მიგინელოს, ხო? ამ დანაკლისის შეგრძნება. და უყურეთ რა შეასაქმე, აი
უყურეთ ეს ხუთი ძირითადი რესურსი, ანუ ხუთი ძირითადი უპირობო მოთხოვნილება, რაც წეღან დავასახელე და ამ რესურსებზე, ანუ ამ მდგომარეობაზე წვდომა შეზღუდული გვაქვს, რატომ გვაქვს შეზღუდული? მოვდივართ უკვე ამ შეზღუდულით და ითვლება რომ ჩვენი სული თავად ირჩევს იმ გამოცდილებას, რაც მას უნდა რომ გაიაროს ამ დედამიწაზე, ამ განხორციელებაში, ხო? აი რა გამოცდილება უნდა რომ გაიაროს, იმ გზას ირჩევს. როგორც მაგალითად წარმოიდგინეთ ვიდეო თამაში რბოლები რომ არის ხოლმე, ხო? გონკები და ზიხარი და შენ აქეთ ზიხარი იქ ტელევიზორში ეკრანზე ჩანს პროგრამის მეშვეობით, ხო? სხვადასხვა რაღაცა გამოსახულებები, შენ შეიძლება აირჩიო მანქანა, შეიძლება აირჩიო მისი მოდელი დაწყებული ფერიდან და ძრავით დამთავრებული ძრავის მოცულობით, შენ შეიძლება აირჩიო ძღოლიც მაგალითად, შენ შეიძლება აირჩიო ტრასა და ანუ აი რა გამოცდილება გინდა, რომელ ტრასაზე გინდა და რომელი მანქანით რომ ითამაშო, ხო? დაახლოებით ასეთი რაღაც არის სულის არჩევანიც, როდესაც სული ირჩევს რომელ სხეულში, რომელ ოჯახში, რა ტრასა, რა ცხოვრებისეული გზა უნდა გაიაროს, რა გამოწვევები უნდა შეხვდეს ამ ცხოვრებისეულ გზაზე და რა გამოცდილება უნდა რომ მიიღოს. და გამოცდილებას ჩვენ ვიღებთ ხოლმე გამოწვევების გადალახვაში. და გამოწვევა არის ის, რომ რაღაცა არ გაქვს, ხო? რაღაცაზე წდომა არ გაქვს და იღწვი ამის მოსაპოვებლად და შესაბამისად ამაზე ძალიან დეტალურად ეზოთერიკის კურსში ვსაუბრობთ. ვისაც გაინტერესებთ მოგწერეთ, ასევე კარმა ბედი ბედის წერა, იქაც ეს ჩემი პროგრამა არის და იქაც დეტალურად არის გაშლილი ეს სულის არჩევანის მომენტი. თუ გაინტერესებთ მოგწერეთ IBL აკადემიის მესენჯერში და შეგიძლიათ ამ პროგრამებში ჩაერთოთ, ხო? და სული ირჩევს დედმამას, ითვლება კიდეც რომ ის ახვედრებს დედმამას ერთი მეორეს. არფითიში არის ეს, აი საოცარი ტექნიკა არის კიდევ არფითი ტექნიკა და იქაც ძალიან კიდევ უფრო სხვა კუთხით, სხვა ჭრილში განხილული არის აი მთელი ეს მოცემულობა, ხო? სულის არჩევანი, სულის შესვლა სხეულში და მე ერთი სიტყვით, ესეც ძალიან საინტერესოა, ესეც შეგიძლიათ ჩვენთან რომ ისწავლოთ და თუ სწავლა არ გინდათ, ახლა სასწავლო კურსი გრძელვადიანია და შესაბამისი თანხა ღირს მომსახურებაც, ხო, რომ არფითი თერაპია ჩაგიტაროს ჩვენ არფითი თერაპევტმა, ესეც შესაძლებელია და საკმაოდ ხელმისაწვდომი თანხა ღირს შესაბამისად. მე გირჩევთ მე თვითონ, ნუ ხო ნასწავლი მაქვს და მილიონჯერ ჩაუტარებიათ ჩემთვის და აი დროდად ვუბრუნდები და ყოველ ჯერზე ამ რესურსებზე წვდომა, აი მეტი. ანუ უყურეთ, ისე არ ხდება რომ აი არ მქონდა რესურსზე წვდომა და რაღაცა ჩამიტარეს ან რაღაც გავაკეთე, ხო, და всё 100%-იანი წვდომა მომეცა და ხა ნირვანაში ვარ. არა, ეს იზრდება აი ესე ნელ-ნელა, ხო? და იმედი მაქვს ცხოვრების ბოლომდე ამ 100%-იას წვდომას ყველა რესურსისას მივაღწევ, თორემ ახლა მე რომ მაქვს თავისუფლების დონე და ჩემი თავისუფლების კოეფიციენტი ყველა მხრივ რომ მაღალია, ამას რა თუნდა საუბარი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც უყურეთ როგორი მოთხოვნილება მაქვს, რომ თავისუფლება. რატომ? იმიტომ რომ კიდევ უფრო მაღალ დონეზე მინდა რომ გადავიდ. და ერთი სიტყვით, რატომ არ გვაქვს ამ რესურსებზე, ამ ძირითად ხუთ რესურსზე წვდომა და რატომ გვიჩნდება ეს ხუთი ძირითადი უპირობო მოთხოვნილება და ამათ დაკმაყოფილებას ემსახურება, ხო, ყველა ოცნება, ყველა სურვილი, ყველა მიზანი. იმიტომ რომ მიიღო გამოცდილება, მიიღო გამოწვევები და შესაბამისად თავად ცხოვრების განმავლობაშიც
ხდება ისეთი რაღაცები, ისეთი გამოწვევები და ისეთი მოვლენები, რომლებიც ოკეი, აი ამ რესურსზე წვდომას გიბლოკავს. აი უბრალოდ, უყურეთ, ადამიანს აქვს თუ არა უსაფრთხოების შეგრძნება, ეს შინაგანად უსაფრთხო. შეიძლება ორი ადამიანი აბსოლუტურად აგერა ზივარა ჩემს ოთახში, ხო? და აბსოლუტურად დასულა და უსაფრთხოდ გრძნობ თავს. შეიძლება მეორე ადამიანი აქ იჯდეს და იყოს რაღაც შიშებით, შფოთვებით შეპყრობილი, ან კორონასი ეშინოდეს, ან მიწისძვრის, ან რა ვიცი, ვიღაცა ქურდების, რომლებიც შეიძლება შემოგვივარდნენ სიტყვაზე და ანუ იდენტური ორი მოცემულობა და ერთ ადამიანს აქვს ამაზე ცდომა და ის კარგად გრძნობს თავს და მეორეს არა აქვს ამაზე და ეს ყველაფერი შინაგანია, სუბიექტურია. გარედან ორივესთვის ეს ოთახია და ორივესთვის ეს გარემოა, ხო? და უყურეთ უსაფრთხოების მაგალითად, ეს შეზღუდული ცდომა შეიძლება იყოს, ოკეი, უკვე საგვარეულოში იყოს შეზღუდული ცდომა და მოხვედი ამ საგვარეულოში აპრიორი, ხო? არ ვიცი, მაგალითად დიდი ცხვირები აქვს ყოველას საგვარეულოში დედის მამის მხრიდან, შანსი არ არის შენ დიდი ცხვირი გექნება, ნუ სიტყვაზე, ხო? იგივენაირად, ხო, თუკი მათ არა აქვს უსაფრთხოების შეგრძნება და მუდმივად შფოთვაში არიან, შენც ასეთი იქნები და ეს არ არის შენი არჩევანი, ეს უკვე აპრიორი ჩადებული იყო შენში, მაგრამ ამაზე მუშაობა შესაძლებელია და ხა ფაქტობრივად ყველა ჩვენი პროგრამები სწორედ ამას ემსახურება, ამ რესურსებზე წვდომის დაბრუნებას ემსახურება, ხო? და აი მაგალითი მინდოდა, ერთი პატარა უბრალო მაგალითი უსაფრთხოების შეგრძნების, უსაფრთხოებაზე წვდომა ან ვერ წვდომა, უსაფრთხოების შეგრძნება ადამიანს ექნება თუ არ ექნება. დამოკიდებულია დაბადების მომენტზე, როდესაც ბავშვი გამოვიდა დედის ორგანიზმიდან, დედის საშოდან, აბსოლუტურად სხვა მდგომარეობაში იყო და აბსოლუტურად სხვა მდგომარეობა დახვდა და იმის მიხედვით თუ როგორ განვითარდება მოვლენების შემდგომ, ხო? აი გამოვიდა ეს ამხელა სტრესი გაიარა, ამხელა ვაიუბედურება გამოძრა, როგორც იქნა, ხო? და თუ კი მას იმ წუთასვე დედაზე დააწვენენ და ამ შემთხვევაში საყრდენის შეგრძნება, ამ შემთხვევაში რომ სამყარო უსაფრთხო, კი რაღაცა სტრესში გავიჭიდე, მაგრამ ჰოპ და იმ დიდმა თავარმა, ჩემთვის კარგად ნაცნობმა, ჩემთვის ასეთმა საყვარელმა და მნიშვნელოვანმა დედამ ისევ ჩამიხუტა და დამამშვიდა, ხო? იქ დედის სუნი, დედის გულისემა, დედის ხეული სითბო და ჰოპ დამშვიდა ბავშვი და ამ შემთხვევაში მას ჩაებეჭდა, რომ საყრდენი აქვს ცხოვრებაში ეს პროგრამა და რომ სამყარო უსაფრთხოა მისთვის. მაგრამ თუ კი ის გამოძრა და რა დედა არის დედა იქ დაუწყეს ეს გამოუწმინდეს, ის შეუშიჩხინეს, ნევსი დაარჭეს, ანალიზი აუღეს, მაგიდაზე ციბზე დადეს, დაუწყეს შეხვევა, ხო? და აი მოდუნების საშუალება, სხვათა შორის მოდუნების რესურსიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ეს აღარა აქვს. არა აქვს საყრდენის შეგრძნება მერე უკვე ზრდასრულ ადამიანს მთელ ცხოვრებაში, არა აქვს სამყაროსადმი მინდომის, აი რაც არ უნდა პროცესები მიმდინარეობს, ბოლოს მაინც კარგად იქნება, ბოლოს მაინც ჩამეხუტება ის ჩემი მთავარი დამცავი, ხო? და ეს პროგრამა არ ჩაიტვირთა მასში, ანუ სულ სხვა პროგრამა ჩაიტვირთა და შესაბამისად ვითარდება შემდგომ მისი ცხოვრება, იმის დამიხედვით რა ჩაიტვირთა, რა არ ჩაიტვირთა. ეხა ეს ასაკობრივი კრიზისების თეორიიდან გაგაცანით ეს მაგალითი, ხო? სხვათა შორის ეს პროგრამაც მალე გვექნება და უმაგრესი, უსაინტერესო ეს პროგრამა და შეგიძლიათ ნახოთ. ჰა, ერთი სიტყვით გამიგრძელდა სიტყვა. ის რომ არ გვაქვს ეს უპირობო მოთხოვნილებები სრულად დაკმაყოფილებული, ის რომ ეს არის დედამიწაზე მოვლინების და არსებობის მოცემულობა ერთის მხრივ, და ის უნდა მივიღოთ და შესაბამისად შევძლოთ ვიზრუნოთ ამაზე. და მეორეს ამის დაკმაყოფილებაზე, ხო, და არა მხოლოდ მატერიალურად, არამედ სულიერი მხრიდანაც. ერთის მხრივ და მეორეს მხრივ, რომ ეს არის აი ოკეი, დედამიწაზე ადამიანი, მაგალითად, ადამიანი წყალში ვერ სუნთქავს, ხო? მოცემულობაა ეს, ვიცით. თევზები არ ვართ და
Ну, окей, სასიამოვნოა თუ უსიამოვნო მოცემულობა, მაგრამ ასეთი მოცემულობა. იგივე არის აი ამ რესურსებზე წვდომა არ წვდომის საკითხიც, ხო? ის რის თქმა მინდა, რომ ანუ ის კი არა რა მეღვარ რაღაცა დეფექტური ვთქვათ, იფიქროს ადამიანმა, ან აი დეფექტურ საგვარეულოში გავში და ამიტომ არა მაქვს აი ამ რესურსებზე წვდომა. არა. ყველა ესეთები ვართ. და ჩვენს ხელთ არის რომ აი ეს წვდომა ნაბიჯ-ნაბიჯ აღვიდგინოთ. გამიგძელდა სიტყვა, გამიგძელდეს, ჩემი აზრით შესავალი იყო ეს და წინ გადავიღალეთ უკვე რა შესავალი. რამ ხელა შესავალი, ვის გოგია ამ ხელა შესავალი, იმედია რომ საინტერესო იყო, ჩაგაფიქრეთ და თქვენი ყურადღება მინდოდა რომ იმექცია იმაზე რომ კი ბატონო, მიზნებზე უნდა ვიმუშაოთ. კი ბატონო, ვიფიქროთ იმაზე, რა გამაბედნიერებს მე, ხო? რა მაკლია ამ ბედნიერებისათვის, რის მიღწევა მინდა, რის მოპოვება მინდა, რის დამკვიდრება მინდა. ერთი სხვა კი, ვიშრომოთ, ვიაქტიუროთ, ვიმოქმედოთ, ვიოცნებოთ, ხელი გავანძრიოთ, თავი გავანძრიოთ და კიდევ სხვა რაღაცებს, ხო? მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენს არამატერიალურ შემადგენელზეც ვიფიქროთ და აი ამ სულიერ განვითარებაზე, ხო? ამ არამატერიალური, სუბიექტური, აი რასაც ხელს ვერ ჩაჭიდებ, მაგრამ რაც უფრო მნიშვნელოვანია და იცით რატომ არის უფრო მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ აი რაღაც გინდა, შინაგანად გაქვს დანაკლისი და ამაზე იწებ ჩალენჯს, ხო? აი როგორც წეღან დავასახელე უსაფრთხოების შეგრძნება არ აქვს ადამიანს და იწებს რომ აი რა ეს მოიპოვოს, ის მოიპოვოს, ის მოიპოვოს, რომ ეს უსაფრთხოება დაიმკვიდროს, ხო? ერთის მხრივ კი ბატონო, თუ კი მან მოიპოვა რაღაცა დოზით, რაღაც პერიოდი ამას იკმაყოფილებს, რა თქმა უნდა. მეორეს მხრივ უყურეთ რა ხდება, ეს არის მხოლოდ ლატკა, როგორც თქვი და შინაგანად მაინც არ ეკნება, რომ აი ეს მოთხოვნილება მე დაკმაყოფილებული მაქვს ამის განცდა და მესამეს მხრივ უყურეთ რა ხდება, როდესაც შიგნით ეს არ გაქვს, გარე რაღაცების მიღწევა უფრო ძნელია. როდესაც შინაგანად ამაზე მუშაობ და შინაგანად შენთვის ხელმისაწვდომი ხდება ეს რესურსი, შესაბამისად მერე გარეგანი რაღაცების მოპოვება უფრო ადვილია. დაფიქრდით. ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ ტექნიკაზე, რომელსაც ქვია ჩემი ბედნიერების მზე. შენი ბედნიერების, ყოველ ჩვენთაგანს თავისი ბედნიერების მზე აქვს, ხო? და გავაკეთოთ ეს ტექნიკა. აბა, შეგიძლიათ დააპაუზოთ ახლა ვიდეო, ცოტა დაისვენოთ, ჩაი, ყავა, წყალი და ასე შემდეგ. მოამზადეთ ფურცელი და კალამი, ჯობესი ალბათ ფანქარი რომ წაშლის საშუალებაც ქონდეთ რაღაცის გადაკეთების და დავიწყოთ ტექნიკა. მაშასე მზად ხართ? უყურეთ რას ვაკეთებთ, აიღეთ ფურცელი და ამ ფურცელზე, ხმარ რომ კარგად ისმოდეს, მოიწევი. ამ ფურცელზე უნდა დავხატოთ მზე. რა თქმა უნდა, ჯერ ვხატავთ, თუ ხაზავთ, თუ რაც კიდე დაარქვით, წრეს, როგორც მზის ამას გულს, მზე, ну, მზეს თავად და მე უკვე სხივებს დავხატავთ. და ამ მზეში მე შეგძლიათ გააფერადოთ ლამაზად. ამ მზეში ჩაწერე ჩემი ბედნიერება. ჩემი სრული ბედნიერება. შეგიძლიათ ასე დაწეროთ. სრული ბედნიერება. აი ეს. ხო, თქვენთან სარკულად ჩანს მე მგონი, მაგრამ it's okay. და ახლა მოდი. ჩვენ ყველანი ძალიან უნიკალურები და ძალიან განსხვავებულები ვართ. სხვადასხვა ოჯახში დაბადებულები, სხვადასხვა აღზრდა, სხვადასხვა გენეტიკა, სხვადასხვა მსოფლმხედველობა, სხვადასხვა გამოცდილება თავისთავად, ხო? ის კი არა და თუ ავიღოთ ერთ ოჯახში დაბადებულ გაზრდილი ორი და მაგალითად, ხო? თუნდაც ორი ტუპის ძალიც რომ იყვნენ, ხო? მაინც
განსხვავებულები იქნებიან რაღაც რაღაცეებში. Და რის თქმა მინდა იცით, რომ ყოველი ჩვენთაგანისათვის ბედნიერება არის აი რაღაცა რაღაც იქნება რა თქმა უნდა საერთო. ადამიანები ვართ და ერთი ჯიშისანი ვართ, ხო? და რაღაცა საერთო გვექნება, მაგრამ იქნება ძალიან ბევრი განსხვავებული დეტალი და შესაბამისად აი ამ მნიშვნელოვან განსხვავებებზე მინდა რომ ვისაუბრო და ჩაგაფიქროთ. და უყურეთ, რომ მიაღწიო ამ შენს ბედნიერებას, უნდა იცოდე რა არის შენთვის ბედნიერება, რაში მდგომარეობს ეს ბედნიერება. არ ვიცი, ხო? ჩაფიქრებულ ხარ, რა არის შენთვის ბედნიერება? ვიღაცას სოფელში საყვარელი კუსკუსა სახლი გააბედნიერებს და პატარა ბაღი, ხო? ვიღაცას კიდევ სხვა რაღაც საერთოდ არ აინტერესებს სოფელში სახლი და კუსკუსა ბაღი. ამიტომ მინდა რომ ჩაფიქრდეთ თუ რა არის ბედნიერება. და უყურეთ, სანამ დაიწყებდეთ სხივების და თანახოს და დახატვას უნდა მეთქვა და დაწერას, შესაბამისად მინდა რომ უბრალოდ მეორე ფურცელი აიღეთ, ხო? და ამ მეორე ფურცელზე აი ასე სათითაოდ რა დაწერე. კითხვა, დიდი კითხვა. რა არის ჩემთვის ბედნიერება? რისგან შედგება? რისგან შედგება? რა მაბედნიერებს, ან გამაბედნიერებს რა? მაბედნიერებს, ხო? საოცარი ხელწერა მაქვს, არ მიაღწიოთ ყურადღება. აი ასეთნაირად, ხო? აქ წერია: რა არის ჩემთვის ბედნიერება პირველი? რა მაბედნიერებს? რისგან შედგება ჩემთვის ბედნიერება? აი ეს სამი ძირითადი კითხვა და დაჯექი გამოყავი ამისათვის. დრო, გამოყავი ამისათვის დრო და მაქსიმალურად დეტალურად ჩამოწერე რა გაბედნიერებს და არ მოგერიდოს. და ძალიან გთხოვთ უყურეთ, გასაგებია რომ ადამიანები ვართ და ზოგადად კეთილ მოსურნე ადამიანები ვართ. Ну, ყოველ შემთხვევაში, საზოგადოებაში ასე არის მიღებული და მიჩნეული, რომ რაღაცა სამყაროსთვის და სხვა ადამიანებისთვის სიკეთე უნდა გინდოდეს და ეს თავისთავად იგულისხმება. მაგრამ მე მინდა რომ თქვენ ახლა საკუთარ თავზე იფიქროს და აბედნიერებს, არ ვიცი, სოფლიოში, არ ვიცი, სიმშვიდე და ომების არარსებობა, ანუ ესეთ პასუხებს არ მივიღებ. გასაგებია რომ ეს ყველას გვაბედნიერებს და ახლა კორონას პერიოდში ვწერ ამ ვიდეოს და ყველას გაგვაბედნიერებს, რომ ეს ჯანდაბა კორონა წავიდეს და აღარ იყოს, ხო? და თურმე რა ბედნიერები ყოფილართ მანამდე, როდესაც არიყო ეს და ვერც კი ხდებოდით. მაგრამ უყურეთ, ისეთი რაღაცები, რაც შენზე არ არის დამოკიდებული, ხო, იქ ტალიბები ომში იქნებიან ერთმანეთთან ბრძოლის მდგომარეობაში თუ არა და ავღანეთში თუ ნებისმიერ სხვაგან რა ან გნებავს აქ, ხო, პოლიტიკოსები რას გააკეთებ. ანუ უყურეთ, არ დაწეროთ ის რაღაცები, რაც თქვენზე არ არის დამოკიდებული, ხო? არც ტალიბების ომი და არც კორონას არსებობა, არ არსებობა, არც ეს ჩვენთაგანზე არ არის დამოკიდებული. ჩვენ შეგვიძლიათ ვილოცოთ და გავუგზავნოთ სამყაროს ღმერთს თხოვნა, რომ დამშვიდნენ ტალიბები და კორონას დამშვიდდეს და გაქრეს, ხო? კი ბატონო. მაგრამ აი აქ პასუხებში რა არის ჩემთვის ბედნიერება, რისგან შედგება ჩემი ბედნიერება და მე კონკრეტულად რა მაბედნიერებს, დაწერეთ ისეთი რაღაცეები, რაც უშუალოდ თქვენს ხელთ არის და თქვენს ცხოვრებას ეხება, ხო? და არა მშვიდობიანი სამყარო და ასე შემდეგ. ეს თავისთავად გასაგებია, რომ ყველას გვჭირდება და ყველას გვაბედნიერებს. ჩამოწერეთ, აი მაგალითად, ჩემთვის რა არის ბედნიერება? ჩემთვის ბედნიერება არის მაგალითად, ხო, ჩემი ახლობლების კარგად ყოფნა, ხო? ახლობლების კარგად
კარგად ყოფნა. ჩემთვის ბედნიერება არის ჩემივე ჯანმრთელობა, ხო? ჯანმრთელობა კარგი, ხო? ჩემთვის ბედნიერება არის რა არის ჩემთვის ბედნიერება? ფინანსური შემოსავალი, ხო? და მაქვს განსაზრული გარკვეული საკმაოდ მაღალი შემოსავალი და სამიზნე და შესაბამისად აქ არ გავაჟღერებ, მაგრამ შემიძლია ჩავწერო, რომ ფინანსური ზრდა და თვეში მაგალითად ესა და ეს თანხა შემოსავალი. ხო? შემდეგ კიდევ რა გაბედნიერებს დაწერე? მაბედნიერებს მე პირადად მოგზაურობა მაბედნიერებს ძალიან მოგზაურობა. პირადად კიდევ მაბედნიერებს აი ჭკვიან ადამიანებთან, ოსტატებთან, გურუებთან ურთიერთქმედება და ახალი რაღაცების შეცნობა, ხო? Ну, თავარქვათ მოდი ამას აი სულიერ განვითარებას დავარქმევდი, სულიერ. აი სამყაროს მოწყობილობა, ჩვენი მოწყობილობა აი ამ კუთხით. აი ეს ხო, სულიერი განვითარება. და კონკრეტულად ტრენინგები, ცოცხალ ტრენინგებში მონაწილეობა. მაგრამ კარგ ტრენინგში ხარ, რაღაც ისურვებია შეიძლება. ცოცხალი იქ სადაც ახალს გავიგებ რაღაცას, ტრენინგები და სემინარები. მართლა მაბედნიერებს ოღონდ. კიდევ მაბედნიერებს იმ სფეროებში, რომელიც მე მაინტერესებს, განვითარება, შესწავლა, მაგალითად, აი ვიცი, დეკორირება მაბედნიერებს. ხო, მაბედნიერებს მაგალითად ლამაზიდან სამოსი და შოპინგი, ხო? უყურეთ, აი აქაც რაღაცა სიამოვნება, რაღაცა ბედნიერება, ხო? და აი ერთმანეთში შეიძლება შეერიოს, მაგრამ it's okay, სიამოვნებებიც შეგიძლიათ ჩაწეროთ. უყურეთ ახლა მე თქვენთვის ეს შეიძლება რაღაცა ჩემი ჩამონათვალიდან იყოს მისაღები. რაღაც საერთოდ არ გაინტერესებდეს და შენ ცხოვრებაში აბსოლუტურად ახლა სხვა მიზნები დგას ვიდრე მოგზაურობა. მაგალითად, ახლა როდესაც ვიყავი 20 წლის, ხო, სულ სხვა მოთხოვნილებები მქონდა და სულ სხვა რაღაცები მაბედნიერებდა. ყურეთ ახლა ჩემს წინაშე არ დგას დაოჯახების და შვილების გაჩენის ამოცანა, ხო? ჩემს წინაშე არ დგას, რომ ვაიმე საცხოვრებელი არ მაქვს და საცხოვრებელი რო არ მქონდეს გამაბედნიერებდა და ეს ამოცანა ძიდგა ჩემს წინაშე, ხო? ახლა არ დგას ეს ამოცანა და აი თქვენთვის რა მაბედნიერებს ან რა გამაბედნიერებდა, ხო? ოკეი, თუ არ მექნებოდა სახლი, სახლის ქონა ძალიანაც გამაბედნიერებდა და ეს სრულიად ნორმალურია. და ეს ყველაფერი, ეს ყველაფერი მინდა რომ აი მაქსიმალურად დეტალურად ჩამოწეროთ, ხო? განსაკუთრებით უყურეთ, ერთია რა მაბედნიერებს, ანუ შეიძლება უკვე გაქვს ის რაღაცები, მაგრამ აი რა გამაბედნიერებს, უფრო ამაზე გააკეთეთ აქცენტი, რა გამაბედნიერებს, ხო? დიახ, მე პირადად ძალიან მინდა ვთქვათ მოგზაურობა და მოგზაურობა ისე კი არა, რომ ვიკენდზე სადღაც წავედიან, ერთი კვირით სადღაც წავედი, არამედ აი ავდგე გამოვყო 2-3 წელი და სხვადასხვა ქალაქებში, სხვადასხვა ქვეყნებში ვიცხოვრო და ეს მართლა გამაბედნიერებს და გამამდიდრებს სულიერად, შინაგანად, პიროვნულად, ხო, და არა მატერიალურად. აი ჩემს წინაშე ახლა ეს მოთხოვნილებაა და ეს ამოცანა დგას, ხო? თუმცა ისევ გავიმეორებ, სხვადასხვა დროს, სწორების სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა ასაკში, სხვადასხვა ამოცანები დგას ჩვენს წინაშე, თქვენს წინაშე და ეს ამოცანები იცვლება და უყურეთ ახლა თუ კი თქვათ 25 წლის გოგოსთვის ახლა მნიშვნელოვანი არის სიყვარულის პოვნა, მეწყვილეს პოვნა, დაოჯახება, უკვე შვილების მოთხოვნილება აქვს, ხო, თავისთავად ეს ბუნებრივია, ბუნებით არის ეს ჩვენში ჩადებული და დაასახელებს, რომ მე ეს გამაბედნიერებს
დიახ, ეს გაგაბედნიერებს, მაგრამ მე 10 წლის მერე თუ კი ეს ყველაფერი დაიმკვიდრე, 10 წლის და გინდაც 5 წლის მერე რომ დაუბრუნდები ამ ტექნიკას და აბა მე რა გამაბედნიერებს, ხო? იტყვი. იგივეს ვერ დაწერ, იმიტომ რომ ის უკვე ხო შეისრულე და ის აღარ არის ის მიზანი აქტუალური, ხო? ამიტომ გახსოვდეთ, რომ იცვლება, მოთხოვნილებები იცვლება და ეს სრულიად ბუნებრივია და ეს ასია, მისაღებია, ხო? და სხვადასხვა ამოცანები, სხვადასხვა მოთხოვნილებები, სხვადასხვა სურვილები და სხვადასხვა მიზნები დგება ჩვენს წინაშე ასაკის და ჩვენი პიროვნული ზრდის მიხედვით, რა თქმა უნდა, და ასევე იმის და მიხედვით, თუ რა დაიკმაყოფილე უკვე და რა ვერ დაიკმაყოფილე, ხო? თუ კი, ოკეი, 25 წლის იყავი და დაოჯახების გაგაბედნიერებდა და ეს მიზანი იდგა შენს წინაშე და ვერ დაიკმაყოფილე, რა თქმა უნდა, 35-ის რო იქნები, მე იგივეს დაწერ, თუ ვერ დაიკმაყოფილე, ვთქვათ. მაგრამ თუ დაიკმაყოფილე, მაშინ სულ სხვა რაღაცეები დაიკავებს ამის ადგილს, ხო, ამ მიზნის ადგილს და ჩამოთვალეთ, ხო? რა რა მაბედნიერებს და რა გამაბედნიერებს მე და შემდეგ უკვე რომ მაქსიმალურად ყველაფერს რომ ჩამოთვლი, მე ესენი აი ასე სხივების სახით, ხო, მიუხატე შენს მზეს. ხო, აი მაგალითად ჯანმრთელობა. ხო, ეხლა უყურეთ, მე კი პირველი ვახსენე და დავწერე ჩემი ახლობლების კარგად ყოფნა თქო, მაგრამ რეალურად ჩვენზე ძალიან ნაკლებად არის დამოკიდებული. კი, ეხლა ჩვენ რაც შეგვიძლია იმით დავეხმარებით და გავაკეთებთ და ვილოცებთ მათთვის, მაგრამ ისინი დამოუკიდებელი ადამიანები არიან, თავისი დამოუკიდებელი ცხოვრება აქვთ, მშობლები იქნებიან, დაძმები, თუნდაც მეუღლე, თუნდაც შვილები, ხო? Ну, ზნასრული შვილები. და აი ოკეი, რაც შეიძლება გააკეთებ, მაგრამ ბევრი რაღაც არ არის შენზე დამოკიდებული და შესაბამისად შეიძლება ეს სხივი, რა თქმა უნდა, თქვენს მზეზე დაიტანოთ, თუ კი ამის მოთხოვნილება გექნებათ, მაგრამ აი ესეც მინდა რომ გაიაზროთ, რომ სხვისი გაბედნიერება და სხვისი კარგად ყოფნა თლად შენს ხელთ არაა, ხო? და ესე იგი დავწეროთ ჯანმრთელობა დავწერე მე, ხო? ფინანსები დავწერე, მე დავწერე მოგზაურობები და აი ასეთნაირად, აი ესე მინდა რომ აი ყველაფერი რაც ამ ფურცელზე დაიწერა, ხო, რომ აი ესე სხივების სახით გადმოიტანოთ, ხო, გადმოიტანოთ სხივების სახით. მე უყურეთ რას ვაკეთებთ. მე ვაკეთებთ ანალიზს. ვაკეთებთ ანალიზს. აი მაგალითად, ხო, თქვათ, მოგზაურობა ან ფინანსები, ხო? აი კონკრეტულად კონკრეტიზაცია, ხა თქვენ ხო იცით, როგორი მნიშვნელოვანია კონკრეტიზაცია? კოუჩინგი სწორედ კონკრეტიზაციაზე არის და სულ ამ კონკრეტიზაციას ვაწევით, ხო? შესაბამისად, რომ დაასახელოთ სასურველი, აი რა იქნებოდა, აი დავწერე მე მოგზაურობები და რა იქნებოდა აი ყველაზე კარგი იდეალური ვარიანტი, ყველაზე საოცნებო სასურველი ვარიანტი, ხო? რაც გავაშღერეთ წეღანა 2-3 წელი ცხოვრება სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ადგილებში, სხვადასხვა რაღაცების შესწავლა, სხვადასხვა ადამიანების გაცნობა, ეს იქნებოდა ჩემთვის უძალიან საინტერესოესი და აი ჩემი ოცნება არის ამ ეტაპზე, ხო? და ასე აი ეს საოცნებო მდგომარეობები, ხო, აი ყველა მიმართულებით, აი ჯანმრთელობა რა იქნებოდა, ხო, ყველაზე კარგი, ფინანსებში რა იქნებოდა ყველაზე კარგი, რაც გაბედნიერებს, აი იმისი კიდევ უფრო დაკონკრეტება რომ გააკეთოთ ამ ზეს და ხატავ და კონკრეტებები შეგიძლიათ გააკეთოთ, რა თქმა უნდა, აქეთ დეტალურად, ეხლა აქ რო ბევრი არეწეროს, ხო? და როდესაც ამას გაიაზრებთ, კარგად გაიაზრებთ, მე ამ ზეს მივხატავთ პატარა ზეებს. აი ხა გაჩვენებთ როგორ, ხო? მოდი მოგზაურობა საქეთ დაბლა დავაწერ, დაბლა გავაკეთებ სხივს, რომ გამოჩნდეს კარგად მოგზაურობა.
და რო გაიაზრე და აი ყველაზე ესეთი საოცნებო მდგომარეობა რა არის შენი რომ დაასახელე, ხო? ხო? და აი ყურეთ ხო თქვი რომ მოგზაურობა მაბედნიერებს. მე დავფიქრდი, აი რა იქნებოდა საუკეთესო? თქვი რომ სამი წელი სხვადასხვა ადგილებში ცხოვრება და აი მიუხატე პატარა ეს კიდევ პატარა მზე არის და შიგ ჩავწერე სამი წელი სხვადასხვა ადგილებში ცხოვრება. აბსოლუტურად იგივენაირი, ხო? აი თქვა ფინანსები მაბედნიერებს, შემოსავალი, შემოსავლის ზრდა და აი რა იქნებოდა ყველაზე ესეთი ხელმისაწვდომი ერთის მხრივ ხა მილიონი იქნებოდა მაგ გამაბედნიერებს და კი ბატონო გამაბედნიერებდა, მაგრამ ამ ეტაპზე ჩემთვის ეს მილიონი არ მესახება ხელმისაწვდომად. ამიტომ ჩავწერ იმას, აი რაც აი უახლოესი თქვა ორ მაგი შემოსავალი ვიდრე დღეს გაქვს, ხო? შესაბამისად, აქაც გააკეთე მზე და აქაც ჩაწერე ასე, რომ აი რა არის სამიზნე, თქვა 2000 გაქვს და გინდა რომ 4 გქონდეს, ხო? და ჩაწერე 4 შემოსავალი ყოველთვის 4000, ხო? თქვა ადამიანს არ აქვს სახლი და სახლი, ხო? დაწერა, რომ აი ეს გააბედნიერებს ერთ-ერთი სხივი არის, თქვა აი ეს სახლი. შესაბამისად, რა სახლი, როგორი სახლი, რანაირი სახლი, არ ვიცი, სოფელში კუსკუსას სახლი თუ მანჰეტენზე ეს რა ქვია? ქვია ბოლოში რო არის ხოლმე დამავიწყდა იმითი ლამაზი ხედებით პენტჰაუსი, ხო? და აი რა როგორი ეს ჩაწერე აი აქ და ასეთნაირად ვაკეთებთ ყველა სხივისთვის, ხო? რაც ჩამოდნათვალი იყო რა გაბედნიერებს, გახსენებთ რომ ესენი გახდა სხივები და მე დაკონკრეტება რომ აი კონკრეტულად რა და ამ პატარა მზეში წერ ამ კონკრეტულად რა გინდას. და ესე იგი მომდევნო, რასაც მე გირჩევთ რომ გააკეთოთ, ხო? ესე იგი გირჩევთ რომ დახედოთ აი ამ თქვენ მზეს თავისი სხივებით, თავისი პატარა მზეებით და ჩაფიქრდეთ იმაზე, რომ რომელ სხივში, რომელი მიმართულებით გაუმჯობესება მოგცემს ყველა მიმართულებით გაუმჯობესებას. უყურეთ? აი დაფიქრდი, რომელი მიმართულებით გაუმჯობესება მოგცემს ყველა მიმართულებაში გაუმჯობესებას. და როდესაც ამას გაანალიზებ, შეგვიძლია აი თქვათ აერჩიო, თქვათ ვამბობ, ხო, რომ აი არ ვიცი, სახლი მომცემს ყველა მიმართულებით გაუმჯობესებას, დავასახელე, ხო? იმიტომ რომ სახლი მინდა ძალიან, თქვათ. და დაფიქრდები, ჯანმრთელობას გამიუმჯობესებს? რავი, აბა, რანაირად არა. ფინანსებს გამიუმჯობესებს? გამიუმჯობესებს კი არა, გამიუარესებს, იმიტომ რომ ხარჯია, ხო? მოგზაურობის მხრივ გამიუმჯობესებს? არა, რას გამიუმჯობესებს? მიჯაჭული ვიქნები მის არ ვიცი, მოვლა პატრონობაზე, ხარჯების გადახდაზე, გარემონტებაზე და ასე შემდეგ, ხო? არა, ესე იგი ეს არის ვარგებს. მოდი აბა ნახოთ რა და ასეთნაირად, ანუ რომელ მიმართულებაში წინსვლა მოგცემს ყველა დანარჩენ მიმართულებაში წინსვლას. აი თქვათ, თქვი მოგზაურობა. ავირჩიე და დაფიქრდი, აბა მოგზაურობა გამიუმჯობესებს ჯანმრთელობის მდგომარეობას? მე ვფიქრობ, რომ დიახ, გამიუმჯობესებს, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული დატვირთვაა ეს ერთის მხრივ, მეორეს მხრივ ეს იმდენად მინდა და იმდენად მიყვარს, რომ დარწმუნებული ვარ, რომ მომცემს და მქონია ამის გამოცდილება, რომ აი ცუდად ვარ, დავიწყე და მე კარგად ვარ, ხო? ფინანსების მხრივ გამოჯობესებას მომცემს? იცი, შეიძლება ერთის მხრივ ადამიანმა იფიქრო, რომ პირიქით ხარჯია ფინანსე მოგზაურობა, მაგრამ მეორეს მხრივ ჩემი აზრით, მე შემიძლია ისეთნაირად მოვაწყო ეს მოგზაურობა, რომ პირიქით ჯერ ერთი ხარჯი სადაც ხარო ფიქაც გაქვს და
იმის ტოფასი შეიძლება იყოს ეს მოგზაურობაც რაღაცნაირად მოვიფიქრო და მეორე მხრივ პირიქით შემოსავლის წყარო გავხატო თქვათ ეს მოგზაურობა და ჩემი აზრით შესაძლებელია რომ ფინანსებში გაუმჯობესებაც მომცეს. მე დავასახელე კიდევ სულიერი ზრდა და განვითარება, ცოცხალი ტრენინგები და სემინარები. ამ ხრივ რომ ეს მაბედნიერებს, ამ ხრივ მოგზაურობა მომცემს? კი, მომცემს. იქაურ რაღაცებს დავესწრები, ახალ ხალხს გავიცნობ, რას ლაპარაკობ. და ესე იგი, ოკეი, მოგზაურობა ყოფილა ის, რაც ну, ситуация с магалитистვის. თქვენ თქვენი გეკნებათ რაღაც და აი ასეთნაირად გაანალიზეთ და შესაბამისად, ხო? ესე იგი, ერთი ყველაფერი ერთად აკეთოთ, ან სახლი აშენოთ, ან ფულის კი ბატონო შოულობთ, მაგრამ იმის გაზრდაზე და გაორმაგებაზე იფიქრო. თანი მოგზაურო და არ ვიცი, თან კიდევ რაღაც, ხო? თლად სტორი არ არის და ვერ გამოგვდის ხოლმე ეს. თუ გამოგვდით, ღმერთმა შეგარგოთ, ძალიან კარგი ჩვენს გასწავლეთ როგორ. მაგრამ ძირითადად ცხოვრებაში ისეა, რომ აი ეხლა აი ეს უნდა ავირჩიო პრიორიტეტად და ამას მივაქციო ყურადღება და ჩემი რესურსები, ყურადღება, მონდომება ამ მიმართულებას დაუთმო. და უყურეთ სწორედ ამიტომ არის, რომ ვირჩევთ ისეც, რომ ეს რო გაუმჯობესდება, დანარჩენებიც გაუმჯობესდება და წინ წაიწევს, ხო? სწორედ ამიტომ ვაანალიზებთ და ვირჩევთ ისეც, რომელში გაუმჯობესებაც, სხვებში გაუმჯობესებას მოგცემს და შესაბამისად, როდესაც აი ამ ანალიზს ჩაატარებ, ეს უყურე, ჯერ რო ჩამოაყალიბე მე რა მაბედნიერებს. მეორეს მხრივ გააკეთე კონკრეტიზაცია. აი ეს მინდა, ხო? შექმენი ეს შენი მზე, ხა მე ეს სრულ ფასოვანი მზე არ დამიხატია, ხო? მაგალითისთვის გავაკეთე, მაგრამ თქვენ ხომ გაიგეთ რაც არის, სრულად გააკეთეთ ეს. მე ესე იგი რომელში გაუმჯობესება, ანუ უყურეთ ერთ საუმჯობესებ, ხო, შენი ბედნიერების ერთ მნიშვნელოვან რაღაცაზე ზრუნავ და სხვებიც გიუმჯობესდება და დიახ, მართლაც ასეთი ბედნიერების წრე იკრება და ბედნიერების მზე შენი ძლიერდება და უფრო ძლიერად ანათებს, ხო? აი ამაზე მინდა რომ ჩაგაფიქროთ და შესაბამისად მე იზრუნეთ იმის აი რაც, ხო, ის მიმართულება, ის სხივი, რომელში წინსვლაც დანარჩენებში წინსვლასაც მოგცემს, უკვე ჩაფიქრდი და იზრუნე ამის მიღწევაზე. ამის დანერგვა, ამ მიზნის, ამ სურვილის შესრულება როგორ გააკეთო, გზები და საშუალებები. ამისთვის უამრავი სხვადასხვა პროგრამა გვაქვს ჩვენ, შესაბამისად მოგწერეთ და დაგაკვალიანებთ, რომ მე მაქვს მიზანი და მინდა რომ შევქმნა გეგმა და შევძლო ამ გეგმის მიხედვით მოძრაობა, მოქმედება და აი რომელ პროგრამას მირჩევთ. ან პირადი სესიები ჩვენ სპეციალისტებთან. Why not? ხო, ყველაფერი შესაძლებელია. მადლობა, ჩემო ძვირფასებო და დროებით.